დღევანდელი კასტინგის პირველი მონაწილე მიხეილ გოლდმანია. აქ მოსვლის გამორჩეული მიზეზი აქვს და თავდაჯერებულია. თუმცა მთავარი აქ ის არის, აქვს თუ არა მიხეილს X-ფაქტორი. მე დავიბადე თბილისში, მაგრამ როცა ვიყავი 6 წლის, სწავლობდი ისრაელში და მან ცხოვრობდი 12 წელი. ამჟამად ხა აქ ჩამოვედი და მუშაობ სამიცისიო კომპანიაში, ვარ დირექტორის მოადგილე. ადრე იყო ეგეთი პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, როცა არ შემიძლო რომ რაღაცა გავაკეთო და იმ დროს საქართველოში გავიცან ერთი გოგო, რომელიც ძალიან მომწონდა, დაჟე მინუტე ცოლად მოყვანა. მაგრამ რაც გულში ძალიან დამარტხა, დამისხვი რომ იცი მიშ, აღარ მინდა შენთან, მინდა თუ რომ მანქანა იყოს, მინდა რომ ბევრი ფული რომ აჩუკო და მე უთხარი, მე ყველაფერს გავაკეთებ შენთვის, ოღონდ მომენტში პატარა დრო. ეს თქვა არა. ძალიან მაგნა გული მარტო. ერთი რაც ხოლოდეს არ მომწონდა, ამბობდა რომ მე არ შემიძლია სიმღერა. დღეს მე გამოვალ ამ სცენაზე და ვანახებ იმ გოგოს, რაც შემიძლია და ვინ დაკარგა. გისმენთ. Yeah. Check it out, son. We wanna be sound round for the PA. Want the time for the 1 2 3. New things coming, I listen to the song. We gonna rock the town, we gonna fuck the world. Want to the beat when the record's grand. Make an album my band, wanna rock the sound. Seriously, go over the beat. We gonna pre show. Won't take a moment, we gonna pre show. Every time wanna see the mind, we gonna rain to the beat, girl. Hands up, yo. I'm a dying, wanna break him. When it comes to rain, throw the rain like a dream. You know what I mean, yeah. All my life, you gonna rock to the BMC. I'm seeing the money. When I beat the town, you gonna run me. Oh, people, break off the sound. Here we go now. Bring it. Oh. Just bring the sound. I wanna break the sound. Bravo. Ძალიან მიჭიერი ხარ. და ყველაზე ძალიან რაც მომხდა ყურში ეს არის რომ თეთრკანიანისთვის არადამახასიათებელი ტემბრი გაქვს. Yeah, we going to break some phone to get some the money. On my time we going to wreck for the grand for the BMP. We going to break some down this to them we going to wreck you girls. Ხო. ის გოგო წარმოიდგეს უტუტა. ჩემი ოქროები. სიმღერაც წოდნია. ცოტა კონტრასტშია შენი შეხედულება ამ ჟანრთან. გაფუჭებული ტელევიზორი სხვა გამოსახულებას რო აჩვენებს და ხმარო სხვა არ ხის მოდის. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა მე მომწონს ამის თქვა მიგოდა. მე ეს უბრალოდ არ მომწონს. მე მაშინ ესე ვიტყვი, რეპი ძალიან სკრუპულოზური თემაა, შენ ძალიან სერიოზულად გამოგდის ეს. მე ფეხზე აგიდგები და ისე დაუკრავ შენს დღევანდელ რეპს. და ამბობ ის. გეუბნები ძალიან დიდკის. ხეილ, მეც გეუბნები ნეს და გიორგის აღარ მოუწევს თავის მოკლედ შეწუხება, ისედაც არ უნდოდა. შენ გაქვს 4 კეი. გიო, შენ გაქვს 4 კეი. ბაბა, ვიყავთ ყველა. რა ვიჭი დაუკარგავს იმ გოგოს? არმატებული, შემდგარი და თანაც X-ფაქტორიანიც. ალბათ იმ გოგონას არაც კით შეიცვლება. ეგეთ ემოცია შეხვარ, ვარ ვიცი რა რა თქო, მაგრამ ის ერთი რაღაცა, რომ შემდეგში თქვენ დაელოდები შეიძლება საერთოდ და ყველაზე მაგარ რაღაცას, რომ მე მაგ შეგეთა X-ფაქტორი.